ერთ გადატვირთულ სატვირთოს გზის დაზიანება ისე შეუძლია, როგორც დაახლოებით 10,000 მსუბუქ ავტომობილს. ეს არ არის ჩემი პირადი დასკვნა, ეს არის ინჟინერული გათვლა და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ მთელ საქართველოს მასშტაბით, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გურიაზე ვისაუბრებ, გადათხრილი არის გზები და უკვე გაკეთებული გზები. მიუხედავად იმისა, რომ ნახევარ გურიაში გზა არ არსებობს საერთოდ, რაც არის გაკეთებული, ისინიც მოსპეს. არსებობს კონკრეტული კანონი, კონკრეტული მუხლები, რის მიხედვითაც ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფ საავტომობილო გზების დეპარტამენტს პირდაპირ ვალდებულება აქვს გზების მოვლა შენახვაზე და იმის გაკონტროლებაზე, რომ არ გადაადგილდებოდეს სატრანსპორტო საშუალება ზედმეტი წონით. ეს არის კონკრეტულად მე-19 მუხლი, რომელიც არეგულირებს ამ ყველაფერს და ასევე არსებობს საქართველოს მთავრობის დადგენილება, 192 დადგენილება, რომლის მიხედვითაც უნდა კონტროლდებოდეს სპეციალური კანონით და შესაბამისი ორგანოების მიერ, რომ ზედმეტი წონით არ გადაადგილდებოდეს სატრანსპორტო საშუალება ზედმეტი დატვირთვით ღერძზე. ეს ყველაფერი გარდა ორივე უწყებას მიმართავს საავტომობილო გზების დეპარტამენტს და შინაგან საქმეთა სამინისტროს კონკრეტულად კი საპატრულოს, რომელსაც ევალება, რომ გააჩეროს კონკრეტული სატვირთო და შესაბამის დანადგარით შეამოწმონ რამდენი ტვირთი გადააქვს. ეს არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც სასწორი უნდა იყოს, ეს არის ნატანები, საიდანაც გააქვთ ამ სატვირთოებს ინერტული მასალა და წესი და რიგით აი აქ უნდა იყოს სასწორი, რომელსაც ეს არის ძველი, უნდა კონტროლდებოდეს. მე პირადად არსად არ მინახავს ეს სასწორი და სწორედ ეს არის მიზეზი, რომ რაც გვაქვს და რაც კი იყო, იმასაც ანადგურებენ და რატომღაც არავინ არ წუხდება ამისთვის. აი მე რო გავაჩერებ მაგალითად ამ სატვირთოს და რო მოვიძახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რა ვიცი, შეგწყვეტ უნდა წესით, იმიტომ რომ თქვენი უფლება მოვალეობა არის ეს და რა ვიცი, ორივე დეპარტამენტს მოუნიშნავ ახლა აქ და რა ვიცი, კეთილი ინებეთ, რაც არის თქვენი მოვალეობა, ის შეასრულეთ. გადათხრილი რო არის მთელი საქართველო და მთელი გურია.